საჯარო მოხელეების ოჯახის წევრებისთვის დაწესებული გადასახადი 60000 ლარი. რატომ არ უჩდება ეჭვი აუდიტის სამსახურს ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე ჩარიცხული 100000 ლარის გამომაში, როდესაც არც საჯარო მოხელეების ხელფასი და არც ოჯახის წევრების ბიზნესი შეწირული თანხის ადეკვატური არ არის. მაგალითად 60000 ნაციონალებისთვის გადარიცხული აქვს კაჭრეთის გამგებლის მამას, რომელიც სოფელში ლიმონადის პატარა ცეხს ფლობს. უფრო მეტებს საჩენს გურჯაანის კომუნალური სამსახურის უფროსის მიერ მართველი პარტიისთვის შეწირული 58000. განაგრძობს ნაციონალური მოძრაობის შემომწირულთა სიის რევიზიას. ალბათ მაქვს, აბა საინახო არ მოვიპარავ. 60000 ლარი კაჭრეთის რწმუნებულის მამისგან, რომელსაც ლიმონათი საამქრო აქვს. გურჯაანის კომუნალური სამსახურის უფროსისგან კი 58000 ლარი, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას შეწირულობასთან ერთად შტაბის გასათავსებლად საკუთარი სახლიც მიაქირავა. ერთი შვილი საჯარო სამსახურშია, მეორე შვილი საჯარო სამსახურშია, მეუღლე მასია საჯარო სამსახურშია და არ მეკუთვნოდა პატრიმეც პარტია. გვაინტერესებს საიდან აკავთ ამდენი თანხა, რომ საიდან მოგდა 53 წლისაო და მთელი ჩემი ცხოვრება მუშაო რა მაქვს რა შეიძლება. არასამთავრობოებში ასევე ეჭვწიწვევს კიდევ ორი შემწირველის მიერ გადარიცხული 58 და 53000 ლარი, რომლებსაც ჯართის მიმღები პუნქტები აქვთ. გიორგი ბედენაშვილის ჯართის მიმღები პუნქტი კი უკვე სამი თვეა არ მუშაობს. თქვენი სურვილით გადარიცხეთ ეს 60000 ლარამდე? მე უკვე გითხარით, რა კაცაკიცე კომენტარის გაკეთება არ შეიძლება. მართლ პარტიაში აცხადებენ, რომ მათთვის შეწირული ყველა თეთრი გამჭირვალია, ხოლო თუ რაიმე დარღვევას აქვს ადგილი, აუდიტი სამსახური ამას აუცილებლად გამოიძიებს. როგორც კი აღმოჩნდება შეუსაბამობა ან დარღვევა ან რაღაცა ისეთი, რომ ესე იგი ადამიანს არაფრით არ შეეძლო ეს ფული ეშოვნა, ბუნებრივია, რომ ამაზე იქნება შესაბამისი რეაგირება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საარჩევნო საკითხების პროექტის მენეჯერი აუდიტის სამსახურს აღნიშნული ფაქტები დაინტერესებისკენ მოუწოდებს. ამ ხელა შემოწირულებს, რომ სააკეთებენ ეს ხალხი, უნდა გადამოწმეს კიდეს კონტროლის პალატის ან აუდიტის სამსახურის მიერ. თვალსახად ხედავთ, რომ არის გარკვეულწილად ეს ორმაგი სტანდარტები და მიკერძოებული მიდგომა. არასამთავრობოები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური ორმაგი სტანდარტით მოქმედებს, რადგან ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერების გადარიცხული 500 და 1000 ლარით ინტერესდებიან, მაშინ როცა ნაციონალური მოძრაობის შემწირულების შემთხვევაში 10000-ობით ლარის წარმომავლობა გაურკვეველი რჩება.